აფხაზეთში იზრდებოდა თარღვებთან ბადეში და დაშვილდის ტყეში ნადირს არბევდა. ხვიჩას დიდნენ აფხაზები ჩაუქადდა რაინდად, ბეჭზე ორივე შეუფრინეს ურაიდა რაიდა. გადიფრინეს ხმობის ძლებმა და აფხაზურ-მეგრული ცხრა ლამაზმა ცხენოსანმა გადმოტოპა ენგური. ერთსას ერთ ჰაერს როგორც უნდა როდი ვაფასებთ, ერთი მამალი აღვიძებდა ოდიშ აფხაზეთს. ხვიჩა რომ მოკლეს ბრანდენბურგთან 45-ში, თურმე აფსკილის ლექს მღერო და ლექსა თაყვანოს. შავი ქაღალდი მამძუძემ მოფშუნი და მუჯით, ძიძის კივილმა შეძრა მთელი სამურზაღანო. ო აფხაზეთო, ბევრი კარგი მოხმის გამდელო, ამორძალი ხარ მკერდმოჭრილი უსაქართველოდ მათ.